ნაფიცი მსაჯულების ინსტიტუტი შემოღებული იქნა, მაგრამ შემოღებული იქნა ნაფიცი მსაჯულების სასამართლოს უფლება ისეთი სახით, რომ უფლება არ იყო უზრუნველყოფილი და გარანტირებული. ყოველთვის შეელო პროკურორს დაეყენებინა შუამდგომლობა, რაც არ უნდა სურვილი ქონოდა ბრალდებულს, რომ ის საქმე ნაფიცი მსაჯულებს განეხილათ სასამართლოს წინაშე, რომ არ განეხილა ნაფიცი მსაჯულებს და რა თქმა უნდა სასამართლო აკმაყოფილებდა ასეთ შუამდგომლობას. და ამ ნორმის ამოქმედებიდან დღემდე სულ სამი საქმე იქნა ნაფიცი მსაჯულების მიერ განხილული ამ სამი წლის მანძილზე, ხომ, ამ კოდექსის ამოქმედებიდან. და ის სამივე საქმე ბოლო რამდენიმე თვეში არჩევნებში